ბიძის დაეშველებას. ვერაფერი ვერ ეშველება. მაგკაც მასე უნდოდა. მაგიტო არ დაგირეკათ. არ წამოგიყვანათ და აგარიდათ მაგ საქმეს. იმენ აქვს ნავდის. იმენ აქვს ნობდის ხვა გადაავსი. ასნა იმე რაღაცა გეონევა სიმონო, ჩვენი ჩატე ხვა უნდა მეთქი სიმონო, მაგ უე. აბა, როდის ყოფილა ბიჭო, როდის ყოფილა ბიჭო, ბიძის მეორე დღის საქმე გედაედოს ბიჭო. მაგრამ გაგონილა რა ჯერ ეს. დასვალი ბიძი? და საწყალი რა, საწყალი ხარ შენ, საწყალი ადამიანი ვიღაცა გები რა ხვა მოხდება, და დეცე ის საწყალი ბიჭო. ბიძი არის შურისმაძიებელი მგელი სიმ. ის საწყალი შურისმაძიებელი მგელი ბიძი იყო. ბაჭო, სიგარეტი გივა? არ მაქვს. როდი შევძლებს მე ნახვას? შევძლებთ კი რა. როდი შევძლებს სიმონ? ნახვას ერთი რომ მივიდე ახლა როგორც ვაწყობს სიმონ ახლა ჩემ გადა არავის არ აინტერესებს. არა რა, გაგონილია ყველაფერი გაგონილია ვაფშე შენ ნაჭყანავების ახლა უნდა всё ბრატ ყველაფერი გევიგონე უკვე სიმონ. რაღაცა გაინტერესებს მე ვიცი სიმონ. ჯერ ვერაფერს ვერ შეძლებთ. სასამართლო უნდა ჩაუტარდეს. სასჯელს მიუსჯიან და მერე ნახავთ ციხეზე. გაიგას მოუღვა პროცედურები ახლა. ზეპირა დიცისამ გაიგასო მაგენი სიმონ. მამა და კუმირი ყავს ციხეზე. ჩე სიმონ იმენაც ცდილობს სიმონ ამ. ახლა ხასიათი არა რაღაცა მაგრამ ახ გინდა გლეწო ხა გაგატანიო გაგასხმიო მუტოდ გაგასხმიო ჩე გაფოთხიელო იქან გაგაპატყალო სიმონ მიგაბრიდო და დამიჭირო მე მეცე სიმონ. იმენასი. მე ვიცი ვინც დაგიჭირს. არა ბაჭკა. რა უშავს მე რა იყო რა. მე რა იყო სიმონ. მადო ხალხი მყავს, მე მგონი გარეთ ამყავს, მაგნაირი როგორც ვამუღამებს. ისე მაინც სიმონ რო იცოდე, ბიძაშენილი ვარ ყოფილიყო. რაც არაფერი არ მოხდებოდა რატო? მადლობის მაგიერია, ხო? აა სიმონ მადლობა რა. მაგნაირი დოუნახავებიც არ ვარ ცხოვრებაში. გაიგეს. ყველაფერი ისე დამთავრდა როგორც ინდურ ფილმებში იყო. ბიჭო, არ დავლიოთ. აუნიშნოთ ბაჭკა. დებილი ხარ. სად დავლიოთ? რესტორანი, პარტიული ბორდელი სიმ. არ მივყვეთ ფსიქოლოგიურად. მოდი უნდა გაგვიცე. გადი ბიჭო, გამანებე თავი. გადი იქ. რო დათროი მაინც გაკვეცებს. მე არის გასავლი რო. კი რო სამაკაც მოვიცი რა, შაჟინდო. იასნო ძენა რა. ეგ არის მეტი თამაშმელება. მე არა ბიჭებში რომ მოხდები. ხარ ბიჭო გამსადები. ბიჭო მგზარი, ყოჩა, ასე არ ჯობია ბიჭო. დალიათ ჩაეკაცო, რა შეწყვიტამდე პევეთი თავს. ოჰო რა. ნუ და. ასე გადავწყვიტე დილიდან. ბარაკა მუხლანისთან სად არიან აპა? დავაი, პანჯი. Я позвонила ему уже. Он сказал, что ჯერათხევზე. უკემოსვლან უკან მგზარი. А что такое ჯერათხევი? პერევალ, გოგო, პერევალ. მამიდა, გადმოდი შეცომი რა გაშვები? ამოაგუნდავე მამიდა და მოვალახლავე მეც. ქეცა მოვაგუნდავებ და ქეც დავიწყებ, მაგრამ. წლიკენე გოგო, აქ კვალი წიწილი დაინახე. დამაში დუბარა. რაღაცა არ მომწონს მე მაგ ამბავში. მე არც მე და არც მელკის. რაში მაგაწონება ნუ გზარე შენე? ქალს სახლიც აქვს და კარიც აქვს და შენ ძირითადად ბომჟები მოგწონს. არა მელიტონ, არა. მელკი. დაიგირე, მიდი ითამაშე. რამდენი ხანს უნდა გაჩერდეს აქ? არ ვიცი, ნუ გზარე. რამდენი ხანი იცოცხლე. ძლივს დაიარებაო ასატყვა. საცხარე. ნუ გზარე. მამის მენე ახლა კარგად. ქვესროლა რო დაიწყოს იმ ადამიანმა. შენი ხმა არ გავეგონო თუ არა? ჩემი ბიძაშვილის ცოლი გაგზირებული არის. არ იქა მე წავიყვან, მე მოულიმაო. ნუ გზარე. ყველაფერი უნდა მევითმინოთ ტანჯულის მომავლის გულისთვის. არა. აბსოლუტურად არაფერს მორთმენას ავაპირებ მე მაგის მოვლენისთვის. ნუ აბსოლუტურად. ისედაც მე შვილიშვილს ვესაუბრე ამერიკაში არიან. მე აქ ვარო ლუიზა ოჯახითო და მე მათ შემოსვლელები ჩვენ აღარ ვართ. ვინც მოულისო? პეპია ჩემსო იმას თუ უტოვებ სახკარსო, გასმის. მაგრამ მოვლის პულსაც გამოვაგზანითო. თვეშიო რაც იქნება თავის საჭმელი რო შეჭამოს. მე უთხარ რაც მექნება საჭმელი მე იმას შევაჭმე მიცოლაშებს. მაგ 400-500 დოლარში არ არის ლაპარაკი. მაგას არავიგა მე უთხარ. რას არ აიღებთ გოგო? სიტყვის მასალად მოგზარე კაცო, აბა რას ვეტყოდია? 405 ბიჭო ბოქსი. რამენაირად უნდა 2-3 თვე უნდა ვაცოცხლოთ რა. 1500 დოლარში თავიდან ბოლომდე გაუკეთებ ჩემ მანქანას მე კაპიტალკას. არ ვიცი ნუ გზა. შევძლებთ კი? უნდა გივიჭიროთ რაღაცნაირად. რა კეთილი გული გაქვს ნუ გზარე. ღმერთი აუცილებლად დაინახავს შენ სიკეთეს. ვინ მოყავს მუხრანის? საყვარელი, საყვარელი. Что? და შტო რო არ იცოდე ყვავები წაგიგებდნენ. რა ფერ არა ბიჭო რუსულად საყვარელი. რა იყო გოგო, ერთი სიტყვა არ უნდა იცოდე რუსულად შეფერთა. რა იყო? საყვარელი და მაია და რა გაია, что ლუბოვნიცა რა. ლუბოვნიცა, ლუბოვნიცა. მე და შენს უნდა გავეჩინოთ ლუბოვნიცები ლუდა. Что? ასე მე კაიფება გონია, შტო და სეკვდები. ლუბოვნიცა უნდა შემგაზა. ეგ არის ფანჯი. ოპ, მაგა ხო ჩემი კვალი. ნახე როგორც გასწავლი რა. გადადი. სეგანე ითამაში 1 2 3. ეგ არის. შო, კაი, ბოლში. დიახ, მეგობარო. კი, ჩემო კარგო, მომისმინე კონტეინერში ჩაიტვირთება თავისთავად, მე აპლიკაციიდან გაგიზიარებთ ყველაფერს. გააგით. ეხლავე მოგხედავ მეგობარო. ცოტა ბიზნესი ვარ და მოდით ეს. დიახ. გამარჯობათ, გამარჯობათ. მომერიგე შლებათ? მომერიგე შლება შენ სირო დაგირეკომებთ. აი. ვა, რაფერ ვერ დაგინახეთ სიო. რა ვახართ ბიჭო? მე კარგობლოს წარმომადგენელი გახლავათ, გამარჯობათ. მანქანას გავაღებ მეგობარო, ბოდიში წამი ძალიან მნიშვნელოვანი ზარი მაქვს. შეგიძლიათ დაათვალიეროთ. ალო, დიახ, გისმენ? ხა ბაბუ 20 მითხარი ამ მასე. სამსახურში ვარ 20 მითხარით. ბიჭო, ნუ იგინები სიმონ და კაი დახვდები. კაი, უნდა გაგიჩი. დააღულ კაი ჩაია სიმონ, გაშალე, რაღაც მიყურებ ჩემი დედა. ხვალ 4 მოდიც. ო და რასა. ნუ მაგინებ შესიროთქო. მუშაობს არც ცალი, არც მე ცალი გაიგო შენ მოგვიდო. ჩაუები ჩემია სიმონ. კარები აქ იქმინა გოძენ კიდე. აი ეს გამომართე სიმონ. ვაი, აი ოს. მოკლედ, ჩემო მეგობარო, მოკლედ. შეგიძლიათ ჩაიხედო კიდე მანქანებში, მე დაახლოებით გეტყვით ახლა როგორი მანქანაა რა და როგორ არის რა. 2024-იანია, რა თქმა უნდა, ბირკით ჩამოსულია არანაირი დაზიანების გარეშე თავიდან ბოლომდე. ფულ კომპლექტაცია თავიდან ბოლომდე, რა ვიცი, საუკეთესო თუ კი რამე არსებობს, ყველაფერი ამ მანქანაში დევს. გაბენი აქვს 26000 რაღაც დაახლოებით 27000 მილამდე იგივე ქახნის იმაზეა რა. დაზღვევაზე და იმ ყველაფერზე რა. შეგიძლია მოდი გააღო მანქანა, ჩაიხედო ყველაფერი, რა ვიცი, დისტრონიკი იქ მანქანებს რომ მიყვეთ, რა ნებისმიერი თუ რამე ფუნქცია არსებობს, თავისთავად დევს მანქანაში რა. ლუქი მუშაობს ხო ჩვეულებრივ? ლუქი კი, პანორამა ჭემი აქვს, ამის გამო ძალიან ფასდება ეს მანქანა, იმიტომ რომ მთლიანად განსხვავებული პანორამა ჭემი ფიქსირდება მანქანაში და რა ვიცი, დანარჩენად თუ მოიფიქრებ, შენ შეხედე, გამოიხედე, გამოგახედე და შეგვიძლია კომპიუტერზე შევაერთოთ და თავიდან ბოლომდე ნახავთ რომ მანქანა აი ხელს შეუხებელ დოუდებელი რა. ნანახი მყავდა ეს მანქანა ისედაც. ხო, კი, დავითმა მითხრა, ხო, ერთი ოჯერ იყო მოსულიო. ხო, დავითს ვესაუბრე მაგ საკითხთან დაკავშირებით და მე მგონი რეალურია რა, ფასზე თუ შევთანხმდებით ოღონდ. ასე რა თქმა უნდა, კი ბატონო, მე გაყიდვების მენეჯერს დავუეკავ, თქვენ მანამდე მანქანა შეგიძლიათ დაათვალიეროთ ჩემო კაი კაკო. ბატონო. გოიმა. გონალდან ჯედით გას უბეში, ჩაგიჯი უბეში. აა, დავაი, დავაი, მიდი ამდენი კი არ სალია. მიდი ბიჭო, მიდი ბიჭო, მიდი ბიჭო. სევაიდუ, სევაიდუ, მეტი არ იცი ბიჭო, მიდი. დოდო, ალა. აა, გატეხა. თუ სრალდან ჯედით. აა, გესტუმ, გესტუმ, გესტუმ. გესტუმ, გესტუმ, სიმონ, გესტუმ, არ იცი რა არის იქ. ოპა! სევაიდუ ზედა შევიდა, მიბრუნდა სიმონ. ო, ტოპჩიკს. აა, ბატონო მამული, გაყიდვების მენეჯერო, ერთი წამი ამობზანდეთ. უიაკი, ჭენდანა. აა? გაიდა ის ამოვალ ახლა. ამოდი შესწირა ბიჭო, დროზე ამოდი აქ. მანქანა იყიდება. აქ. დროზე. შაში აქ, რა ვქნა, ის გავდე ხო არა, ისე ვიდე სიმონ. აჰა, ბოლომდე სიმონ. დავაი. ჯარი აქ. ზაჰარიაში. გადადი, გადა, აა, ხო, ის. გესტუმ? გადაყლა, მოდი, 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 მოდი. მოდი, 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 ბიჭო, მოდი აქ სიმონ. აა, ერთის. ჩემდენ თუ შაში. ოლივერ ბრავა, ჩი. ჩი. ეს აქ ხო? აა, არაფერი, არაფერი. არაფერი, ბრა, თუ შაში გავაგორე პატიოზნო. ალა. კაი, არის თამაში და იცადე სიმონ, და იმასორი, ზუსტად ასე იყო მოვალ ორ წუთში სიმონ. იმასორი. Telefon. Uşeyləyəcəm bunu. ეჯიმ ბიჭო. ფაილას მააცარდა. მომხედე? აბა ბახ, სეილეშმე. აი მოვალ ახლა ბრო სეილეშმე. ჯერ. არა ჯერდება. მაშუღობალა. მამის მინეი როდი? არ გჭირდება შენი პატარა მანქანაი. ყამ მშვენიერი ბულდოგის სპრინტერი და მიხედე ხაზს. ხო და თუ საგულაოდ გჭირდება ახლა მაგოპელი, მაგასაც ვიკითხა მერე მე. ხო. ვიღაცა გამატებს კიდე Facebook-ზე ვიღაცა ესმერალდა სმიტი, რო გილაიქებს მარშრუტკის ფოტოებს. ძალიან უნდა ალბათ შენთან მეგობრობა. მე მაგას არ ვიკადრებ ახლა და გირჩევნია შენ თვითონ წაშალო. ხო. კარგი, მოგწერ მერე რომ მევიცვლი. კაი. დიახ. კი, რუსავშია მანქანა. ონ არის აუ, იდეალურ მდგომარეობაში სიმონ კლიენტი კლიენტზე მოდის და მიიღე. ეს ის ნავაროტად იცვლება რა. ხო, რავი, კლიენტი არის მოსული ახლა, მე თვითონ რუსთავში გავლავარ. რა. რავი, ძამიკო, 74 გვიცემს რა. არ ვიცი ახლა, მე რა ფერ დეგელოდო შენ ეს სიმონ, კაცი არის მოსული, თუ წაიყვანა, წაიყვანა, ხო ვაზე ახლა. რავი, არ ვიცი ძამიკო. ცოტა ხანი თავი შეიკავე თქვა რა. თუ წაიყვანა, წაიყვანა, თუ არ და რავი, გზაში წამოდი სიმონ და თუ არ წაიყვანა, ამ გაიგაცმა გაგატან შენი ძამიკო. რა ვიცი, მეც ხო ადამიანი, კარგი. კარგი. გაიცანი ჩემო კაკო, ეს მამულია გაყიდვების მენეჯერი სიმონ. ჩემთვის. გაიხარ. მოკლედ რა, აინტერესებს რა ბოლო ფასი მაინტერესებს მანქანის. ნანახი მყავს, მომწონს, მაგრამ ფასი ცოტა ძვირია ძმო. ამიტომ ასე რავი, 74-იანი კლიენტი მყავს გზაში არის და მიგო, მასი ახლა ყველას ეძვირება. ნახე ჩემო კაკო, დავითის მეგობარია. დავითის ჩვენი მეგობარია. რა და რა ვიცი. დავითის დატია და დავითის შინაურების უფროსო და რაღაცა უნდა ვიუხერხულოთ ცოტა რა. როგორ უხერხულში ჩამაგდეთ? რაღაცა ეს ჩვენი ამბავიც ეგ არის რომ. დავითასთან იმენა ახლო და კი ბატონო. ვა. ჩვენი კომპანიაც ეგრეა რა ვიცი. ვეახლოვდებით ხალხს შემდეგ და შემდეგ უკეთესი. კარგი, რა ვიცი, ტოპჩო, კარგი, ტარჩო. უკეთესი მანქანები ჩამოყავს და უნდა გავიჭიროთ. აი, შენ თუ ახლობელი ხარ სიმონ, დავითას იცნობ, აგერ ტოპჩიკს იგაგეცნია სიმონ. მიხდე და შევიდი სამაკას. ჩემო კაკო, მოკლედ. წაიყვანე. ხო, რაც იქნება რა, რაც შეგვიძლია თავიდან ბოლომდე გეტყვით რა. ჩემი და მამულის რა თქმა უნდა დავითის საქმის კურსში შეყენდება, ბოლო ფასი იქნება $70,000 დოლარი. ნაჩუქარი, აუ. რა თქმა უნდა შედის გადაგიფორმებთ, ხელს ჩამოგართვებთ, გზას დაგილოცავთ და რა ვიცი. გაფორმებით ყველაფერს. კი, ჯერ რო დავითას ახლობელი არ იყო ჩემთან და შევეცი. კლიენტი მოდი 74,000. კი, არა აუშვებს რა. თუ აი შევთანხმდით ძმა. შენ გენაცალე ძალიან გაგიიმი რა. საღო, გილოცავ და მიგოს უმწვანე მაგარი კარგი მანქანა არის იმ ნაჩუქარი არის რა ვიცი, სულ აი წავალ ახლა ჩვენ. თუ არ გეჩქარება სიმონ, ეგენ ჩაივსო მე ტალე ხა საბუხა ბიჭები სიმონ. არა სიმონ, არა გეჩქარება. კაი, დაჯექი მეგობარო ჩემო კაკო. კაი, ჩაივსო. ბრძანდი მანქანაში. ავიდე ჩვენ გადავიდეთ. გამილდებით ანება და რა. აი რა ძმა. კაი, მომისმენდეთ. გაბზანდით თქვენ ამას. კაი, გელოდები. მამული, მენახე დანარჩენ მანქანებსაც გადახედე ჩემ. წამოყვე ეხა სიმონ და ნორმალურად ველაპარაკოთ ამ კაცს თუ არ აი, შეიძლება. ვერთობ ბიჭებთან მე ჩაიშვა. აი, ვაზა მელოდება შე ჩემო გოგო. გასაგორებად. შეიძლება საერთოდ ჩაეხსნა ყველაფერს და მაგით და გეუბნები, ჩაი არ გაგიციდეთ ჩაი. როგორ ეგ მე ეგრევე უნდა ხტოს. აი ვას. იცოდე სულად იმა გადაღებული. ხმარს ვახვაწებოდი, ცოცხალი ჩამაღმიყვანე აქამდე თქო ძალიან გლახაზარება. ძალიან. მოგზარე. ხმა, კრენტი არ გავიგონო ცუდი. თუ ოდნავ პატივს მიცემ, ხმა არ გავი არაფერი იგზნოს ეგ ხალმა. მე რა ვარც გითხარი ძმა, სამი თვე არ მორხვის გაბა. ხო სამი მე რა მოვკიდე მე, ჩემ ფულს ხარ და მე რა ჰაი. იცოცხლო სამი თვე და რას დაეცემ კაცო, რა გიქ სამი თვე. ნუ და მამის მიერ შენ უნდა მემახმარო ყველანაირად. ჩაბანა იქნება, ჩაკოხტავება იქნება, უნდა მემახმარო და ამით გეგვერჩი. მე აღარ შემელია ამ ხალხ ქალის პოვში ვიტრიალე შენ ჩემ. მე მეგეხმარები მამ. ლუიზა. სანაცვლოს. მობრძანდით, მობრძანდით. ოპა. დადის მუგზა. არ მოდრეგინოს. დადის კი არა, მოყვინე. მოსავლელი მე ვარ. რას მე შენ გელოდებოდი, ბიცოლა, მოდი, მოდი. რა ვახარ? ჯერ ყავა დამალევინე თორე შეიძლება წავიქცე. წამოდი, კაცო, შენი ჯირიმე, წამოდი, აპარაი. რა ვაიმგზავრე და ხახარ გოგოსავი. ვინი ამ ხადაცმა ამ დიდი დოლაკალა? ენა გოუჩერებია სულ ლაპარაკობდა მთელი გზა. იობანი რა. ხომ არ ქსია? არა ბატონო, ვჭამე, გზაში ვჭამე. კაროჩე, პირველი შენ ხარ რო იცოდე. რო იცოდე. არა მე არა, მაგრამ პირველი შენ ხარ ამ ოჯახში, всё. მე მკითხო. ჩემი ძმა მხარ ვიძო. საუტრა ბურა სიმონ, აზრი არა აქვს. დომინო რაღაცა ფურთი ჩემი დედა ვატე სეკავე. რა სეკო აზრი არ ხარ, იმე მუღამში ჩამოვიდი. ერთი კაცი ვერ ჩამოვიდი თვითონ რა ჩემი დედა ვატე. იმენა მუღამი აღარ მაქვს რა. ო, ტომჩის მოგვადის. გავამაჯე სიმონ, გავამაჯე. ა ტომჩე ისი ჩემი ძმაკაცი სიმონ, სამუხალა აივოზეს. გენაცვალეთ. წავედი ჩემ, ჩაიცხაბო შმირე. ჩემი დედა ვატე. ის უკვე თანხას. და ესე ტომჩი თამას ველოდები შე ჩემი ძმა. ა ბიჭო, აგინა, გეთევანება წამა მეგიყიდი 10 ბოტი ეციაში პიოს, წამოჩი ჩემ. ნა ბრა. ო, კაი რა. აბა ხა. დანჯულა! ვას, დასაცავებს ბალა. ეს რა თქმა უნდა. დავა დაგუწოდე. მოდი, სიმონ, საღურს, სიმონ, ვაცი არ ველოდი სიმონ. სიტყვის ხალხი ყოფილი, საღურს. ვაცი ტომშის, ვაცი. ჩაბარდა სიმ გელიხარ, საღო ჩემ, საღო, დებერში. ჩაბარდა, წევედი, ჩილიმს გიტოვებ, სიმონ, ნარდი გააგორთ, იქნება ისწავლოთ რაღაცა. დავაი, ჩაბარებული. გელიხარ სიმონ, დავაი. მოდი, გაი, მოდი. ტომშე! Bunu təhliyyə dərəcəsində aparacam bunu. ამოდი. Çöydə qazılar, buna qoyacam. მოდი, აუ რა კაი, აუ შენი ჭირიმე, აუ კაი რა. აუ რა, ნეტა რამდენი დარჩება ტოპჩიკს? აა, ოპა. ნეტა რამდენი რა თქმა უნდა, გეხვეწები. ამიხსენი სიმონ, რაში გჭირდება ძმაო სხვა ის. მე ტოპჩიკს, შენ არაფერს ფიქრობ სიმონ. თქვენი ოჯახის სახელზე უნდა შევწირო სიმ. იქნება გეშველოთ რა. მე მაგას მომაქანაში ადავის. არა, შენ თუ გინდა სიმ, შენ და შენი ცხვარი დაჯექით მაგას და მე წავალ ტაქსით გეხვეწები. თუ არ დატოვე, აქ არავის არ ჭირდება ცხვარი. რა ჩემი ეგ ცხვარიც. მე არ შემელია ძმაო, ნაღველი მაგ სუსტი სიმ, მაგ სუზე მე. არა, სუნე ჩემი. რა ხდება? მამჩიკს რა შვები მამჩიკს? ბიჭო, ცხვარი გეიჩითო 200 ლარად მამამ. 200 ლარი მაგარი ფასია. ია ფიასი. პროსტა უნდა ჩამოაკითხოს. აი, ბაშო ნახო. გაუქნეს. მე ვიფიქრე. 2026-იანი ცხვარი. შეიძინეთ სერ. ძალიან დაბალი გარბენით. მაგარი ცხვარია სერ. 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 არ დაგვიდე, სერ. მუდარე ჩემი შილი მუხრანის მეუღლე. ასე ამბობ. ო, შენ ვინ ჩამოგიყვანა? ის ნუგზარი არის ჩემი მეუღლე იქაიცი. ძალიან სასიამოვნო. არა, გაიხარ. ასე გვანცულა არის ჩემი ძმისშვილი. სასიამოვნო. აჰა, კარბადონო, ეს მელიტონი არის ჩვენი ოჯახის ძალიან ძვირფასი ადამიანი, ჩემ ძმამ იგივე ჩემი ძმა მელიტონი მიდი გადაგუცნი. არ არის საჭირო. ბიცოლა, დალი ახა მაგი და წამოწე რა ვარ თათრაული მაგ გაკრახმალებული იცი დაისვა და წამაისვა. კი, ძალიან დაღლილი ვარ. არც მგზავრობა შემიძლია და აღარც სიარული. არა უშავს ქალბატონო, არა უშავს. ცოტა ხანი კაცო, უნდა გავჩერდეთ მზეები, კარგად იქნებით. 2-3 თვე რა ღმერთმა. მე თუ გინდა დალე რა ვიცი, წამოდი მე ხო იცი შენ ხო ხარ ნამყოფი, იქით ოთახში ვართ, ეგეთ მედი გოგოს წავითხრა. ცოტა ხანი მეცი პატარა. წამობივა. კაი, წამობივა, შიო. და ჩემო ძმაო, ძალიან მაგარი ვარიანტია რა. ესეთი რაღაცეები ხშირად არ ვარდება. შენ შეიძლება სურათებში ვერ აღიქო, მაგრამ მე ხო ვიცი რომ ჩამოვა ნახავ, იმენა კუკლა იქნება. ბაზარი არა, თო ამდენი ხანია ველოდები და რავი, ჩამოვა ვნახოთ აქ რა. დავით, შეიძლება ძმაო. შეიძლება ბიჭო, შედი ბიჭო, შედი. შემოდი ბიჭო, შემოდი. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს, მამულიცი. სასიამოვნოა. ბიჭო, რა გაგიჭირდა ეს დედამოლა ერთი ყავის აპარატი დადგეს იმ კარგოპოლოში და ვერ ყავა. შენ რა გითხრა ესე. ესაა ისე. ოპე, ნახე რა მანქანა დავითრიე 17 ათი. რა თესლი მანქანა დავითრიე, ძმაო 17 ათი. აი, ციცაევით, აი, მგელი, საო მაგარი, აი ძალიან 17,000-ად შეჭირო. იფა. ხედე, ტო, ვაშ ნაკაწრი არა აქვს მე მგონი. საო. ეს დაკუხილი არის რა. არის? არაფერი, ანუ იმას გულისხმობ, დასიტყვილიაო, რა დასიტყვილი შეჩემა. რაფერი ვეღადაობ ეს იქ, აი მაგარი მკიდია ბაბას მკიდია მაგარის. ამ კაი კაცის არის, ხო? კი, ძმაო, ამისი. მოგილოცო ძმაო. მადლობა ძმაო. დავით, წავედი მე ძმაო. მიდი ძმაო, შემოგევლე, რო ჩაიწვირთებო, ლინკს გამოგიგზავნე. კაი, მადლობა ძმაო. შემოგევლე. სუმწვანე დედა კაია ბიჭო, ჩემო ძმაო და აღნიშნვის სიყვარულში სიმ. ცხვარი თუ დაგჭი და მითხარი მაგარია ფატყავს. 150 დაგითრევ რა. მამაჩემს 200 ვატანდი ვაფშე. კაი, ტანჯიქს. ავიფიქრებ. რაც უნდა ფიქრი რა, ცხვარი თუ გინდა გინდა დღეს დახვალ რაღაც უნდა იმას. აა, გიჟია ესე პესა, მე ადეიჯენ დავით, იქ რა მოხდას. იქ ისინი აზერბაიჯანელებიანი საბოხაინო და ვიღაცა ესე. ცხვარი მოუგებ რა ნაჩი ამნაირი კაცი არის. მაგარი გაიხო. ამ დროს არ თამაში არ იცი რა. იმენა შოკი იყო ცხვარი მოუყვანე რა ხელში აწეო ის ტანჯულაო და გემიხედე ცხვარი არ მოყავს კაც. ჩემი დედა ეს. ჭაბარდა ხო. აი, ტოპე, ეხლა ვერ გითხარი და ეხლა მინდა გითხრა. მე რამდენი მანქანა გაყიდე, პროსტო მითხარი, შენ თუ გიჟია ხარ ჩვეულებრივად. მე შვიდე, ასე გამოვიდე სიცხე იყო თან მაგარი მე პაპანაქევა იყო, მაგრამ ყველაზე ხა სიცხე კლიენტის გააბრუა მეც გაბრუებული იყო ცოტა ჩემმა საუბარმა და რაღაცა გამევიდა რა. შენ ხარ ბრატ მგელი ძმაო ჩაარტყე შენ ძმაობასთვის. ინეცალე მგელი ხარ შენც ძმაო. ბოზი. ტოპი არის მგელი მანქანა გაყიდა ბოზი. არა, პროსტო რა მთავარია გულიატორები, მე ვიყავი სიმონ. კი, გეონევა, არაფერი გიკეთებიაო, შეჩემა, ნუ შენ პროსტო იძახოდი, არ მინდა. მე შემიძლია ამდენი სიყალბე სიმონ, დებოში ფსიქოპატთან ვიქნები. დავაისპიცებ. მაგრად, მამა, მაგრად. არა, ჩიჩიტა ეს სულ ასე იცის. ეს ცინიან ერთმანეთს. ჩემდე. ვინო, ნახე, რაღაც მანქანებს ველოდები რა, ეს რაპტორი ნახე რა ის. აუ, ის აუ, გაზე მაგა ეგ მაგრაპტორს. პროსტო გებულობს მაგლაპაგიშკებს ან მაგანაზე ან რაფერი აყენებენ რაღაცას. მაგარია ძალიან ის რაღაცების ნახე სიმონ. ბიჭო, რაღაცა ვარიანტები არის და შენ რო სადო აუქციონზე შესვლა? კაი, მე ტანჯიქს რაღაცები ნუ უყურეთ სიმონ რაღაცა ვიდეოების ნახეთ რაღაცები და გოგოს და რამდენად გამომივა სიმონ ეგ არის რა ხო ასე ხა სიმონ. უეჭველი გამოგივა. ყოველ შემთხვევაში ძმაო მანქანებს ჩემზე უკეთესად გიყიდი რა. იასნია სიმონ. შეგიძლია ჩემი აკაუნტით დაიწყო ტოპე? თუ არ და შეგვიძლია ამ დღეებში მივიდეთ რა ოფისში და შენი აკაუნტი დავარეგისტრიროთ რა. ერთი შენი საბანკო რეკვიზიტები და რაღაცეები დაგჭირდება და всё ეგ არის. არა, დაწყების პუნქტში შენი ჯობია, იმიტომ რომ ხო ასე ხარ მე მაინც ბანკში გაშავებული ვარ, გადაშავებული ვარ თავიდან ბოლომდე ხო ასე ხარ. მერე გავთეთდე ძმაო, რამდენი გაქვს? კაი, არ ვიცი რავი, რაც მისულა იქამდე სიმონ ბანკში შესვლა მეშინია, რომ შევიდე შეიძლება გადამიგიხო ხელები სიმონ. მიგრან თავი გავახში. ბიჭო, მაგაზე არ იდედო, ბანკში მყავს შინაურები და რაღაცეებს გაგიგებ, მაგრამ ეხა ამ ფულზე რა ვქნათ, იმას ჩაუვიცხო, ხო, ლუიზა ბიცოლას. ხო, ისევე ლუიზა ბიცოლას რა სხვა მე და ტანჯიქს სხვაზე ხარ რაღაც პატარა შეპერების გამო ასე გამოვიდა რა. რანჩაზე კიდე რა ვიცი, ვცდით რა, ყოველ შემთხვევაში. რაღაცა მაგარი მუღამი აქვს სიმონ, უზიხარ და დაუბიდავს სიმონ და შეიძლება დაითიო მაგარი მანქანა, რა ვიცი, თითქებს. კი ძმაო, გამოგივარ, გამატვიჩა. აი, რავი, დაგემშვიდობებით ძმაო, გენაცვალე, სპასიბა ყველაფერისთვის. ელე ბიჭი ხარ და გელიხაი. ლუიზა ბისოლასთან რიცხობ და ეგ. იასნი, ლუიზა ბიცოლა, ხო, ლუიზა დაბაიძე დაეწერა. მიდი შემოგევლე. კარგად იყავი. შემოგევლე. არა, კაი ვარიანტებია. აი ნუ ეჭვიანობს ჩემმა რა. აი რა. თან კობამაც ბიჭო ძალიან დიდი ბოდიში მინდა რომ მოხადო მე კი. პროსტო იმნე მთვრალი ვიყავი არც მეა. კაროჩე რა ბოდიში ხდის პაპოლნი რა. აა მართალი ხარ ძმო, მართალი ხარ. ასმა მე რას მე ბოდიშობა შენთან მოსულიყო ბიჭი ხარ რა. არა შენ გენაცვალე, არა. შენ ლოკინს იქანა ვერავინ ვერ შეეხება ძმაო. შენ ტყუილან რო გაიბუტები მაგას. მე ჯერ აქ ვარ. ნუ გზა რა, მაგი კი არა. მე მითხარი მე სად ვწვევი ძმა, სად? შენ ეძა მიგო, რავი, აბა რა გითხრა. ხო გზა არ არის უნდა შეურიგდე ლუდას, აა. მე კი არ მეხალისაო მეუღლესთან და შეურიგდე რა, მტრები კი არა ვართ. და შენ მაგ დონეზე გაქვს მოგვარებული რომ მტრები არ ხართ, მაგრამ აი, ხ მითხარი, რა გავაკეთო შენი გული მე ვიკო, რა ვქნა? ბიჭო, შენი ლოგინი არის. მე მგონი გეხმარებათ, ხომ ბუნებასთან სიახლოვე. ასე რავი. ბუნებასთან კაროჩე ბავშვობიდან მაგაცობდი რა. ტყეში რო შევდიოდი სიმონ, ყველა ბუჩქი მამას მინდა ხო და. და მამას რატო? მამის ხომ მამული ქვია. იასნია ფეიქჩიქს. ხო ყველაფერი არც ითქნება და არც იჭმება უნდა თქვა მე. იცით რა? დაახლოებით 3 კვირა ჩემთან დადიხარ. ხო, მე აშკარად ვხედავ პროგრესს. თქვენი აზრი მაინტერესებს. რა? აი, მამი არ ვიცი რას ფიქრობს, მაგრამ მისი პროგრესი შეუიარაღებელი თვალითაც კი ჩანს. კი, თვალში საცემია ნამდვილ რა, მაგარი მოხუძილი ვარ, მაგარი, კარგად ვარ დილა რო თენდება მიხარია, ჭიტები, შეჭინდი რაღაც ები ყვა, საყოლგაი. ქალბატონო ფსიქოპატო, რა მინდა რა გითხოვ ვიცი. მამი. ეს. სენსეი. კაროჩე, იმ დღესაც თქვი სიმ. რაღაცა ბოლომდე ვერ გევიხსენი, კაროჩე, ყუღაზე ხარ სიმ. რაღაც საშუალებები მჭირდება რომ ბოლომდე ჩემი გულის ნადები რაც მან გულში ჭადეულ ბოლომდე რომ კაროჩე გითხრათ სიმ. თქვენი ტელეფონი მეთხოვით. ჩემი ტელეფონი? ო. რა გინდა ჩემი ტელეფონი? მამი, ჩემი წაიღე. რა შენი წავიღო, გოგო არ გამაჭედიო ახლა ფსიქოპატის რა გინდა ახლა სიმ შენი ტელეფონი წავიღო, ჩემი დედა დავადიო და მესიჯები წავიკითხო. პროგრესს წყალში რა დამიყრიფე იგო? კარგი, ეხლა ნუ გავაღიზიანებთ. ო, არ გამაღიზიანებ. ჯიგარი ხარ, რა გინდა? როგორც ქალმა ქალს ისე მინდა გკითხოთ. გამოვიდეთ ამ ფსიქოლოგიური თემებიდან. ხო, გისმენ. საერთოდ ვერ მუქაჩავ, ხო? თქვენ მას? ხო, ბიჭო, ერთი წამი მომისმენ, შენ მუშაობ ხო იცი ვაფშე, აი შენ ცხოვრებაში კი მუშაობ, როცა მუშაობ ადამიანი ხარ სამსახურში, ხო? მე არავინ შემიშვებდა ახლა, მაგრამ მარტო ცოლს უშვებე, გვითხრეს გასაგებად. და აზრი ქონდა თუნდაც ციხეში თუ არ მივიდოდი და იმას ვიზამდი. აი რო ჩამოვა მე მოგიყვება დანარჩენ რაღაცებს და ნუ ხომ მივეკავ ტელეფონს, ნუ იცი ხან ყლაჭონი, ხალ კლიენტებთან ერთად ვარ, ხალ იმასთან ერთად ვარ. გინები უშენ, დავაი მიდის. აი, დაგიეკავე. აუ იმენა შემჭამა ბაბუა ჩემ კი ვერ გააგებიე მუშაობ ხან კლიენტთან ერთად მიეკავს ხან იმაში ევიულობს ხო აზე ხარ ეს თავისებურად რა რაღაცების აი გამიხსნა მთელი დღე ამ იმაშობას მგონი მოდის ემინე რა გემეშვა ხო თუ არა ორსულად არის და თან ქმარი ყავს ციხეში. აი, აღარ შეიმჩნევა ხარ, მაგაზე ლაპარაკია ეგ. მე რაზე გაყვა მე, აი ცოტა მასე რომ მოხდებოდა. ზოგადად ვერ გეიგე ცხოვრებაში ვის ამოელის რა. აი, საფიკა რა გაახარ? შენ როგორ ხარ დოქტორ? გაიცანი სოფოა ჩემს მეუღლე, გაიცანი ეს არის მაიკო. მე ტოპეს შეყვარებული ვარ, სასიამოვნო. ჩემთვისაც. აბა რა შვებით? ჯერ პირველ რიგში თქვენ როგორ ხართ? ჩვენ კარგად ვართ, ტოპე. ვაჟბატონი რა შვება? ვაჟბატონი იქ წუხს, ნერვიულობს, რა ქნას? წუხილი კაია იგაც. ზოგადად წუხილში მაგარები ვართ ჩვენ ტყემალაძე. ახლა ტანჯიქსი არ იყოს ზუსტად ვიცი რასაც იტყოდა რა. მოგიკითხათ ყველანი. ნერვიულობს, განსაკუთრებით შენზე ნერვიულობს, ტოპე. ცოტა დამშვიდა რომ ვუთხარი დათოსთან მუშაობს თქო. ისიც ვუთხარი კონსულტაციების ფულს რომ შენ მირიცხავ. მაგარი ესე რა სათქველია. ყველაზე მეტად იმან გაახარა აღარ სვავს თქო რომ ვუთხარი შენზე. რავი ახლა. ხო ახლა ლოთი მე არს დროს ქვევი ერთი ჭიქა მივაბიხავე მასთან რა ეს რა. მინდა გითხრა რომ ძალიან ლამაზი ორსული ხარ. მადლობა. სქესი იცით ხო უკვე? კი, გოგოა. გოგოა. პატარა გოგონა ყავს რაღაც აზიასა ხო თვა გაგიზადოთ თავის შენ მე იყოლება პატარა მოლი. გიჟურაცი. აიდე და წამოდი ახლა ჩვენ წავიდეთ ტოსთან, გეხვეწები. ხო. ვერ მოახერხე ვერანაირად რომ დაგხვედოდი ისე მოსამსახური მაქვს 1000 კლიენტებთან ერთად ვიყავით ხვაზე ხარ და ტარასას ჩავახვალ იქა და უთხარი რომ ტოპე მიმიყვანა მომიყვანა და ასე შემდეგ რას ლაპარაკობ, რა თქმა უნდა ტოპე. მოდი შავი, ჩემი მაგალითად მინდოდა წაყვანა, მაგრამ ხვაზე ხარ იმდენი კლიენტი მელოვდება ყველა დღე რომ ერთი ამბავია. წამოდი და გელასთან ახლა კაი ადგილს გავჩითავ ყველაფერს. მოძანით. რა გინდა ტოპე, რა შემეკალი ხელში. წინა ადგილი აღარ დამაქვს მაგრამ თუ დარება იცით ღოლ ჩამოსვათ და დავსვათ გოგუშვათ. ეთი აი საშუალება არაფერი აღარ გვაქვს მაგრამ. რა ესე მე ახლა მე მგონი მე გადავები სიმონი რა შებერეთ მაშინ. კარგად იყავი აბა. აი სულად აი ნელა ია. მოდი შე კარგად იყავი. ია თუ რა გავდივართ უკვე. ია თუ რა. მოგზარე და დაღმართო, მოგზარე სად? მოგზარე, მოდი, დროსო, მე ინდაზესთან გადაერბინა წნევის აპარატი გადმაიტანა სასწრაფოდ. არ მეცე, მოგზარე, არ მეცე. აუ, ძალიან მეთე, დროსო. მართო. ვაი, მე ვაი, მე დედა. არო! ვაი, მე დედა. ვაი, მე დედა. ვაი, დედა. ვაი, მე დედა. ვაი, მე. ვაი, დედა. ბიჭო, სტარო ძამა. მომისმინე, არ ვრეკამ, არა, არ დაფეთით, მაგრამ გლახან ბავშვი არ ვრეკამ. ჯერ მაინც არ ვიტყვი რა, მაგრამ ხوار შეიძლება დამჭირდეს იმაში, თბილისში იუსტნისის სახლში უნდა ჩავიდეთ. სახლი მაქვს გადასაფორმებელი რა. კაი, ყველაფერს გაგაგებიებ. კაი. ოხ, შენი მანქანის დრო ხო არ დადგა ჯერ. გოგო, გამოდგა დავრუნდი. და მე აღარ გადავჩები. წნევის აპარატი არ მაიტანა ბიჭო. მე რა წნევის აპარატი? ეგ ჭიშკარი გავაკეთე. გადავაფარეთ იმას საკითხი. რა ჭიშკარი და ლუდა არის რა, შესაძლოა ლუდა არის. დროს წადი ახლა იმის. დროსა. მაგას ქმარი არ ხო? ეს მავასული არა დროზე ქანი ნუ. თქვენ გამირთავთ მენე სალაპარაკოს მე. ხო, კაია კაცო, რა გინდა, კაია. ხო, მე ვარ ბიჭო, მე ვარ. მედი მიხედეთ ხვალე ბიჭებს, სადით მე აღარ მჭირდება შენ. მოდი იდი ნახვი რა. არაფერს არ ვიფორმებ თქო, დავაი. მერე დავასვენებ, დავაი, მიდი. ინეზო! იენგულა ბეძია! ბებია სად არის? აღო ჯიგარი ხარ. მიდი, მაგრამ გაადრე, ვა, საღულ. მოდი უნდა გაგვეცო ჩემი. მოდი უნდა გაგოცოს. კაცურად დარჩი. გამარჯოს 21 გაჯაზება, ა? გულით გეუბნები, ჩემი დედა გულით გადუში იმენა, ა? დარჩი კაცურად. მარტო ვარ ქალებში, არ გეცოდებები ბიჭო. აგოდონო ფსიქოლოგი. აი ამას ამინაზღაურებთ, ხო? კი, აგინაზღაურებთ. აბა რას ვიზამთ კაცო, აბა რას ვიზამთ? დავლიოთ ორი რიჯიკა სიმონ. ვიხალისოთ, რაღაცა გვნაა სიმონ, არაფერი, ყველაფერი იქნება ანაზღაურებული. მე მგონი არ ვართ ჯერ იმ ეტაპზე, რომ ალკოჰოლმა რაღაცებამდე მიგვიყვანოს. სენსეი, დამშვიდე სიმონ და ეს გამიხსენე ჩემი დედამოდი. დავლიოთ ორი რიჯიკა, ორი რიჯიკა. რა ხარ მოხდება არაფერი ახლა. პირობას დე, რა ხარ მოხდება არა. ობეი. აი გაუხადა სოფიკოს. აი ეს, რა ვიცი. მეც ახლა ზედმეტი აღარ უთხრა, რავი, არ მინდოდა ზედმეტად მოეყო და მამა ჩემისთვის რაღაცებს სინამდვილეში ბევრად უფრო უკეთესი სიტუაციაა ეს. ესაც მაგარი მანქანა გავყიდეთ და რავი, მივდივართ რა. ძალიან კაი გოგოა სხვათა შორის. და შენი ამბებიც ძალიან מחარებს ტოპე. მე გამისწორდა რავი, როგორც გაიცანი. იმათ ხო რა შეუწუხები ხარ სიმონი, თუ გადონებს ჩემი დედაო. არა, იმის მერე აღარ გამოჩენილან. აი მე გვანცა მრეები იქნა პროსტა, ესეთი არაფერი არ მინახავს მსგავსი ტიპებს რა უქნა. აი სიმონ. იმენა გიჟი, და ფეიკი, მე ასე ტანჯიქს ხავს თავის გემოსილი, მე ზუსტად გამოსდილი სიმონ. აა ხო, ასე ხარ ახლა. შენც ახლა, სულ გვანცა არ იქნება და სულ მე გავიჩდები და ხო. ჯობია შენ ცოტა თავი შეიკავო ხოლმე რა ხო ასე ხას. რას გულისხმობ? რატო დაიძაბე კაცო, კი არაფერი მithქვია ისეთი, რა ვიცი, ზოგადად ცოტა თავ შეეკავების, ანუ ნახე ესეთი თქმა მინდა ჩემო კაკა, თუ ზოგადად მე ეგრე ვარ, რა, თუ არ მინდა რომ ვინმე შემაწხოს, ვეც ვერავინ შემაწხებს რა. ანუ მაგით იმის თქმა გინდა რომ მე მინდოდა რომ შევეწუხებინე? კაი გოგო, ანუ რა იყო რა დაგემართე, შეგინდოდა ახე გინდოდა არა მაიკო, ზოგადად ახლა ის მასე ვსაუბრობ, რომ ჯიგულად თქვა რომ გოგოებმა ეგრე იცით რომ გევასებათ ეს ყურადღება, ეც გაუცინებდი და იმასაც მეტი არ უნდოდა რა. გამიჩერე მანქანა. აი ახლა ბაზი შვილო მაგიტო კი არ მithქვია შენ. ტოპე გამიჩერე მანქანა. აი ახლა მაიკო გეხოცები არ მინდა ეს გაბუტვები და ისე. ტოპე გამიჩერე მანქანა. ასე ისი აგისრულებ, ჩემ დედამ შევოცი თუ არ აგისრულებ. ერთხელაც იქნება ჩემი დედავადი. აგისრულებ შენც ეს იმ. ყველა ვინც, ყველა ვის გამორჩენაზე არიან ჩემთან და მე ვიცი ვიც არიან ჩემთან გამორჩენაზე ჩემი დედავადი. და გერევით სიმონ და დანით დაგივლით. გამოგირემთ მუცა. გოგო. იცით რა, არ მინდა ფულის გადახდა არაფრის. გამიჩერეთ აი აქ სადმე ჩავა. აი ბატონო ფსიქოპატო, გაჩერდი ერთ წუთში. ფული მე გადახდი შენში. დაჭექი სიმონ სახლში მიმოყვანია თავი ჩემი დედავადი. ოღ, რას ვაკეთებ არასწორად? რას ვაკეთებ? ხო მაინც გამაჭედი. შენ აბიჭვარო. გოგო რა სიტყვებია ჩემ შენ დედაში. აი გამიჩერეთ რა ძალიან მტკვრა. სახლამდე მივადგო, ფეიგო, დასტოინა ჩემ, მე რო ბრალი ვარ სიმონ. შენ უნდა ყავდე ბარია დგაში სიმონ. სიტუაცია შენ უნდა ქონეს ბარია დგაში ჩემ დედაში. მოსაძებს არ ეძებთ ხო თქვენ? ალელი, ჩემთან წამევიყვანე. ბოლო დღეებს გაატარებ საყვარელი ადამიანების გარემოცვაში. რა ვიცი, ვაბღაუჭებით, რა ვარც უფალენ. აი დაგირეკავენ. ვიცომა, დაგირეკავ. ლუიზა, ეს კარადა, საერთოდ კარგად სივრჩეს. სად უნდა წავიყო? მართო შემოსახლე. ჯონის ზღაპრები მოვისმინე. ახლა შენ დაწერე სიმართლე. სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდე გა? მიგინატრე ბრატ. მიკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდია მიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა, არასი პაოდა, ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან, რამე გინა? მოდიან, რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენს. ტოპე არასწორებს არ უტადებს არის ფაქტი. შეთესლო ვაჟა-ფშაველაზე რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე.